Luisa წარმოების ჩამოყალიბებას გეგმავენ თანამშრომლობის გეგმაზე დღეს საქართველო-თურქეთის ბიზნეს ფორუმზე იმსჩელეს, რომელიც დამსაქმებელთა ასოციაციაში გაიმართა. ფორუმს ალობი მეცხვარიშვილი დაესწრო და პირდაპირ ეთერში მოგუყვება რა გეგმები აქვთ კერძო მეწარმეებს. ბექა, თურქეთ-საქართველოს ბიზნეს ფორუმზე დღეს ავეჯის მწარმოებლები შეიკრიბნენ და სამომავლო თანამშრომლობის გეგმები განიხილეს. თურქული მხრიდან არის დაინტერესება, რომ საქართველოში საწარმოები გახსნან და აქ წარმოებული პროდუქცია ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაიტანონ, მით უმეტეს, რომ აჭარაში ამის გამოცდილება უკვე არსებობს, თუმცა თურქი ინვესტორებს საქართველოს მიმართ გარკვეული შენიშვნებიც აქვთ სამუშაო ძალასთან და თანამედროვე ტექნოლოგიებთან დაკავშირებით. ხედავთ, რომ საქართველოს აკლია ტექნოლოგიები და ვაპირებთ ამ მიმართულებით პარტნიორებთან შეხვედრების ჩატარებას. ამასთან პრობლემად მივიჩნევთ მუშახელის კვალიფიკაციას. ამ სექტორშიც დაგეგმილი გვაქვს კონკრეტული პროექტები, რომ გავაუმჯობესოთ სიტუაცია. საქართველოში ბიზნესის წარმოების გამოცდილება უკვე გვაქვს, საუბარია ცემენტზე, ტექსტილსა და საღებავებზე. გვინდა ამ სექტორების კიდევ უფრო გაფართოება. საქართველოში ბიზნესისთვის განსაკუთრებულ პრობლემას ვერ ვხედავთ. პირიქით, აქ ჩვენთვის პირობები უფრო ხელსაყრელია. კომპანიის გახსნა ბევრად ადვილია, ბიუროკრატიული ბარიერები არ არსებობს. შესაძლებელია, რომ ამ შეხვედრის შემდეგ საერთო საწარმოების შექმნაზეც ჩამოყალიბდეთ. ამ დღეებში ტრაბზონში ვაპირებთ 150 მილიონიანი ავეჯის სავაჭრო ცენტრის გახსნას, სადაც ქართველ ბიზნესმენებს შესაძლებლობა ექნებათ წარმოადგინონ საკუთარი პროდუქცია. საქართველოს ხელისუფლება თავის მხრივ ცდილობს, რომ ფაქტუალური სწავლება განავითაროს და ეს ერთ-ერთი შედეგის მომტანი იქნება. ის, რომ ინვესტიციები განხორციელდება, ახალი ტექნოლოგიების შემოვა, ის, რომ იმათვის საინტერესოა საქართველოს ბაზარი, იქიდან გამომდინარე ევროპულ და ამერიკულ ბაზარზე შეიძლება უფრო შეღავა ტემპირობებით გასვლა, ეს ალბათ საბოლოო ჯამში ზუსტად იმ შედეგს მოიტანს, რომ განათლების საკითხში ზუსტად იქნება იმის შესაძლებლობა, რომ ჩვენ ახალი კადრები მოამზადოთ. თურქეთის ახალი ელჩის დანიშნვის შემდეგ ახალ ეტაპზე გადადის საქართველო-თურქეთ შორის ბიზნეს ურთიერთობებიც. დღეს თურქეთის ელჩმა საქართველოში დაანონსა ახალი პროექტი, რომელიც ორი ქვეყნის ბიზნესებს შორის უფრო მეტ ურთიერთობას გულისხმობს. ახალი პლატფორმა კერძო სექტორს შესაძლებლობას მისცემს სექტორული შეხვედრები გამართოს და ერთობლივი საწარმოები ამოქმედოს. It's an excellent კარგი იდეა საქართველოში წარმოება და პროდუქციის სხვა ქვეყნებში გადანა, გამოყენება იმ სავაჭრო შეთანხმებებისა, რომელიც საქართველოს აქვს. ეს დამოკიდებულია ურთიერთობების სამომავლო განვითარებაზე. საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაცია თურქეთის საელჩოსთან ერთად იწყებს ახალ პროექტს, რომლის ფარგლებშიც გამართება სექტორული შეხვედრები ქართულ და თურქ ბიზნესმენებს შორის, იმისთვის, რომ განვითარდეს საერთო აგრო წარმოება, ტურიზმი და საკვები პროდუქტების წარმოება. ეს მიდგომა არის ერთი, რომ საქართველო არ იყოს მხოლოდ ამ მხოლოდ ასე ვთქვათ რეალიზაციის არეალი თურქული პროდუქტისა, არამედ საქართველოში მოხდეს ადგილობრივი წარმოების შექმნა. საქართველოში მოხდეს ინვესტიციების განხორციელება იმ კომპანიებიდან, თურქული კომპანიებიდან, რომელსაც უნდათ რომ ამ ქვეყანაში აწარმოონ. ფორუმს ქართულ წარმოებლებთან ერთად ადზე მეტი ავეჯის კომპანია ესწრებოდა მეზობელი სახელმწიფოდან. მადლობა, ეს ალბათ მეცხვარიშვილი იყო. რა ფასად გაიყიდა ლოს-ანჯელეს ტაიმსი და რატომ აპირებს პოლონეთი უარი უთხრას რუსულ გაზპრომს საქმის კურსში?